მოგესალმებით სრულიად საქართველოს. მოგესალმებით ვანიკო, მოგესალმებით თიკა, მივესალმები ჟიურის. ყველას დამდეგ ახალ წელს გილოცავთ და ალბათ მთავარი პრიზის წამდგენი არის კომპანია ორბი ჯგუფი. მე ძალიან ბედნიერი ვარ, რომ დღევანდელ საღამოს მიწევს სწორედ აი ამ პრიზის გადაცემა გამარჯვებულისთვის. ჯერ კიდევ უცნობია გამარჯვებული, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ის ღირსეული იქნება ნამდვილად. ერთი რამ, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და რაც ყველაზე მეტად მახარებს, წლითი წლით ვრწმუნდები, რომ ქართველი ერი ყველაზე ნიჭიერი ერია მსოფლიოში. ამიტომ ვანიკო, აი აქ არის ჩვენი პატარა გასაღები. ალბათ ყველას უკვირდა, რომ ამ პატარა ყუთში როგორ დაეტევოდა ის აპარტამენტი, რომელიც გამარჯვებულს გადაეცემა. მინდა გითხრათ, რომ აი ამ შოუს, აი ამ მეგა შოუს ნამდვილად არა მხოლოდ ქართველი მოსახლეობა, არამედ მსოფლიოს ყველა ქვეყნის მაყურებელი უყურებს, სადაც საქართველოს წარმომადგენლები არიან. მე ერთი რამ მინდა ვთქვა, რომ ჩვენ კომპანიას აქვს თავისი წარმომადგენლობა უკვე ოთხ ქვეყანაში, ეს არის მოსკოვი, კიევი, თელ-ავივი და ნიუ-იორკი. და მინდა აღვნიშნო, რომ ყველა მომხმარებელს შესაძლებლობა აქვს აი ამ ქვეყნიდან გაუსვლელად შეიძინოს თავისი ნავსაყუდელი საქართველოში. ამიტომ ყველას ვუსურვებ, რომ თავისი ადგილი ქონდეს საქართველოში ჩვენს ემიგრანტებს. მე ყველას ვუსურვებ წარმატებას თითოეულ თქვენთაგანს. დარწმუნებული ვარ, რომ ღირსეული იქნება გამარჯვებული. ამიტომ გამარჯვებულს ნამდვილად ეკუთვნის აპარტამენტი ჩვენს გრანდიოზულ ორბი რეზიდენსში. მიულოცოთ გამარჯვებულს, რომელიც სულ რამდენიმე წუთში გამოცხადდება. მე მინდა ასევე ჩვენი კომპანიის დამფუძნებლებისაგან ქალბატონ თიკას თავისი მესამე შვილის დაბადება მიულოცოთ და უსურვოთ ყოველივე კარგი და სიკეთე. დიდი მადლობა სრულიად საქართველო. თქვენ ნამდვილად ნიჭიერი ერი ხართ. მე ბედნიერი ვარ, რომ ქართველი ვარ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ვანიკო, მე მინდა თქვენ გადმოგცეთ ეს, რომელიც გადაეცემა უკვე გამარჯვებულს. დროებით გადასცეთ მას, დროებით, რა თქმა უნდა. შენი ნახავ, შენი ნახავ. თუმცა მზად ვართ იმისთვის, რომ თითოეულმა თქვენთაგანმა, თითოეულმა ქართველმა ჩვენს აპარტამენტებში დაიდოს თავისი ბინა. დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა მეგობრებო. ძალიან დიდი მადლობა ორგანიზატორებს, დიდი მადლობა თქვენ და საქართველო და იბერია ნამდვილად გარწყინდება.